სათვალეც ხოზე უნდა ჯერი. ნინო რა მოგაკ? თავი დამალე. კეთი შე რა მოგაკ განსაკუთრებული? განსაკუთრებული არ ვიცი. Ბალიკი მაგ ძალამას. Არა, არა. ანი გამომა? განსაკუთრებული არაფერი არ მოგა. Სალი, შე რა მოგა განსაკუთრებული? Რა მოგა განსაკუთრებული? მე აბა ყველაზე უჩვეულო იმით რაც წამოვიღე არის ჩემი დიდი ჩემოდანი რომელშიც არის ოსტანი რომელიც დამაკონტოში მაგათეს 5 თვით რომ მივდი ეხა უბრალოდ მიდი ხო ერთი კვირა არის ერთი წუთი კუპანი კი 5 მზის სათვალე რაღაცა 4 ჩუსტი ანი შე რა მოგა განსაკუთრებული? ა? მაიქოლა კონსი. დიდი გული. მემო. ვიდეო? მე ფიქრობდი რომ აპარატი ქონდეს, მაგრამ არა მაქეს გასა. ეგ არის ჩვენი ფიქსირდება მამას ერთი ლეპტოპი აი კაცზე. ამიტომ მე ყველაზე ისეთ ტიპი რომ კარგად მოიქცეთ და ჩემი ნივთები დაიმსახურა. უბრალოდ მე ანისტერთა ძინავს და ეს პრივილეგიები ალბათ. ხო, როგორც მე ჩემი რუმეით მარიკას ყოველთვის პრივილეგია. და ფანტასტიკურია, მე მოვიგებ პრივილეგიები. ხო, ერთი მომენტი რაღაცა მოვიყარაკოთ.